საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ქართული მრეწველობის აღლუმს დამზადებულია საქართველოში თბილისი მასპინძლობს. რუსთაველის გამზირზე სამრეწველო აღლუმი საქართველოს პრეზიდენტმა დედაქალაქის მერთან ერთად გახსნა. აღლუმში 270-მდე ქართული კომპანია და საწარმო მონაწილეობს. კომპანიების პროდუქცია თეთრ კარვებში აქვთ განთავსებული. აჭარა რამდენიმე კომპანიითაა წარმოდგენილი, მათ შორისაა ჯორჯიან ტომბოკო და ბაქლავის სახლი. მოწყობილია რამდენიმე კუთხე ქალაქის სხვადასხვა ადგილას, სადაც გამოფენილია ავეჯი, სამშენებლო მასალები, ელექტროკომპიუტერული და სამხედრო ტექნიკა, ლითონის ნაკეთობები, ტექსტილისა და ფარმაცევტული ნაწარმი, ლაზერული გრავიურა, ქართული წარმოების მეტროს ვაგონები, უალკოჰოლო და ალკოჰოლიანი სასმელები, ჩაი და სხვა პროდუქცია. კომპანიაზე დასწრება ნებისმიერი მსურველისთვის თავისუფალია. მოქალაქეებს მათთვის სასურველი პროდუქციის შეძენა შეუძლიათ. სამრეწველო აღლუმი საქართველოში წარმოებული პროდუქციის პოპულარიზაციას, ქართული ეკონომიკის განვითარებას და წარმოების სხვადასხვა სფეროს გაძლიერებას ისახავს მიზნად. ყველამ გამოიტანა უკვე თავის პროდუქცია, რაც მთავარია, ძალიან ხალხმრავლობაა და ხალხის ინტერესი არის ამ პროდუქციის მიმართ. მთავარი მიზანს, მე მგონი, მისწეულია, ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი სამრეწველო აღლუმი შედგა. საოცრებელია პოპულარიზაციისთვის ქართული პროდუქციის, იმისათვის, რომ ბევრად მეტი ქართული პროდუქცია იყოს ქართულ ბაზარზე, ამისათვის საჭიროა, რომ ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს, თუ რა საწარმოებს საქართველო არის. მე მინდა დავარწმუნო ყველა, რომ ქართული პროდუქცია ბევრად უფრო ხარისხიანი, ბევრად უფრო კარგია, ვიდრე ეს არის ჰიპოთეზებული, რომელიც ჩემოდის საქართველოში. წარმოდგენილია სამი სხვადასხვა ტიპის დიდგურის მანქანა, საბრძოლო მანქანა, მესამე სიახლეა, ორი მოდელი წინა წელს იქნა შექმნილი. მანქანები მაღალეფექტურია, ძირითადად დანიშნულია საბრძოლო ქვედანაყოფების გადასაყვანად, დამზადებულია სპეციალური კომპოზიციური საჯავშნი მასალებისაგან, აღჭურულია ცეცხლის მართვის სისტემითა და იარაღის დისტანციური მოდულით.